სამედიცინო ცენტრი აფხაზეთის წყნეთის ფილიალის რეაბილიტაცია და კლინიკის მატერიალურ-ტექნიკური ბაზის სრულყოფილი განახლება იწყება. დაგეგმილი სიახლეები დღეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ჯინჭარაძემ აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრთან ერთად სამედიცინო დაწესებულების პერსონალს პირადად გააცნო. აფხაზეთის მთავრობის გადაწყვეტილებით არსებული შენობა-ნაგებობა დემონტაჟს დაექვემდებარება. მის ნაცვლად კი აშენდება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი უახლესი სამედიცინო აპარატურით აღჭურვილი კლინიკა, რომელიც დევნილ ბენეფიციარებს სრულფასოვან და ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას შესთავაზებს. სამედიცინო ცენტრ აფხაზეთის წყნეთის ფილიალი ვეღარ აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს, შესაბამისად აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრთან და ცენტრის ხელმძღვანელთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ წყნეთში აშენდება სრულიად ახალი შენობა, რომელიც იქნება მორგებული თანამედროვე სტანდარტებთან. ეს საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ დევნილ ბენეფიციარებს შევთავაზოთ ღირსეული სამედიცინო პირობები, რა თქმა უნდა გაიზრდება ბენეფიციართა რაოდენობა და ეს მოგცემს საშუალებას, რომ კიდევ უფრო ღირსეულად წარმოჩნდეს ჩვენი პოლიკლინიკები. მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად დღეს ვესტუმრეთ სამედიცინო ცენტრ აფხაზეთის წყნეთის ფილიალს, სადაც მომუშავე პერსონალს გავაცანეთ ის გეგმები, რომლებიც დაკავშირებულია ინფრასტრუქტურის განახლებასთან, რაც აუცილებელია თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სერვისების მიწოდებისათვის. გარდა ამისა, დაგეგმილია სხვა ფილიალებისარეაბილიტაციო სამუშაოები და ტექნიკური აღჭურვილობის განახლებაც, რაც საბოლოო ჯამში მოგცემს საშუალებას სრულყოფილი სამედიცინო სერვისების შევთავაზოთ ჩვენ ბენეფიციარებს. წყნეთის პოლიკლინიკა დაარსდა 1993 წლის დეკემბერში. და მას შემდეგ 32 წელია უკვე ემსახურება წყნეთში განსახლებულ აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან დევნილ მოსახლეობას. დღეს ასრულდა ჩვენი 32 წლის ნატრა წყნეთის მოსახლეობის და თანამშრომლების, რომ შენდება მრავალპროფილიანი თანამედროვე პოლიკლინიკა, რომელიც იმედია სულ მალე მოემსახურება ჩვენ დევნილებს და დევნილებს საშუალება ექნებათ გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის პირობებში მიიღონ მაღალკვალიფიცირებული სამედიცინო დახმარება.